აი, სამი დღე გამოდივა. აბა. აბა. აქ არ უნდა რო გადავარდები, დაიძახე, რომ ვიდეო გადავარდ რა. ემზადებით? კაი, მაშინ გადადე მაშინ. აქედან არ უნდა დავიწყოთ გაწევა? აქედან, მე აქ რასაჭიროა? აა, კაი, ვიცი. კაი, გაჭივეთ მანდა თუ. კაი, ხო, წაიღე, წაიღე. კაი, გაჭივეთ და აქ დააგროვე ნაწილი ხალხი. ხო, და მერე აქედან ხო, კაი. ორი თოფი ხო არა? დამხელაა თოფი. ე ამას ეხლა აა 20 მეტრია მგონი. ნუცა, კომენტარი. იქ არის მეტა გზა. გიო, არის მასასვლელი მე. არ გაჩერებულ ხარ, ხო? იმდენი კომენტარი გააკეთე. სახლში გინდა? დღე დაიწყო. მე ჩავეტარე. გაუჩენილი კაი, გურა ნაწი-ნაწი. მეკეთებინა შენ კიდე გარჩენილიყავი ბოლო მე მომეცე. სახლში. ა ბოლქის გარდა რამე წვრილი რაღაცა რა ვიცი. რაღაცა მეკეთებინა. რა ვიცი, ამ მომიკეთე. ვიკა. სერიალი ჩამო. მე ვიკეთებ ამას. არ გინდა დაგიტოვა? არ გინდა, არ გინდა, ჯერ არ წამოხვიდე. თამო, ფრთხილად ჩანთა. ჩანთა ფრთხილად ქონდეს. წადი, წადი, წადი თამო რა, მიდი. აქედან ხო? არა, არა, ჯერ არა, გავალ ბოლო. ხო. საღოლ თქვენ იმაზე გადადიხართ, რა ქვია. აქ რა მოდი ზემოთ და გადადი ეხლა კაცო რა გჭირს? ე. გოგოები უიქცევი, ჩავარ და ჩავარ. რა ვიცი? ვიდეო იყო ჩართული, რატო გამასქენ, არ გამორთულა, არა, ნუ გეშინია. გურა თათი შავი ესე როგორ რაღაც ავედი? ეს თოფი ისე რა აზრი აქვს ამის ტარება? რა ვიცი მე რატო ატარებენ ახლა? ვიცოდე ეს მოიცა, მოიცა, მოიცა. აქ ძალიან ადვილია. მეტი აღარ არის. ვიდეოს ვიღებ. მოდივარ და არ არის. ანუ ყოჩაღ. არა, არაფერი სიკვდილი არ არის ჯერჯერობით. ეხლა აქ ორი ვარიანტი. კაროჩე, მაგ თოკის გარეშე უნდა ამოვიდეს ყველა რა. ხო, რა თუნდა აქ თოკი? არ გვინდა აქ თოკი. აქ შეგვიძლია. მე რო ვფიქრობ ესე ავიდე. და ვაფშე არ არის რთული. აი ზვიად, ზვიად, ზვიად. აა ისე მანჩები? გიშლი? არა კაცო, მეთქი ადიხარ. შეგიძლიათ წამოდით რა. ბიჭო, არის მერე იქიდან გადასასვლელი. აი გიო ამბობს რომ არისო რა. ვის მომოსავთ? აი აქ უნდა წავიდეთ. ვისაც შეუძლია ჩანთას მოიკიდეს და წამოდით რა. ვისაც არა დავეხმარებით რა გადატანაში. კორაძის ის არ იცი? პირველი დაბკოლება მორჩა, ფაქტიურად. ხო და.